საქართველოს პირველი არქი წარმოგიდგენთ. წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ახლა ქუთაის თბილისის მატარებელში ვართ. თანაც 1919 წელია. მატარებელი მიზოზინობს, ყველა სადგურზე ჩერდება. ეს დაღლილი მგზავრები ჩადიან პერონზე, გაივლიან, გამოივლიან, ზოგი წაიხემსებს, გაზეთებს ყიდულობენ. აი ვაგონში ერთი ახალგაზრდა ამოვიდა გაზეთით, გაშალა გაზეთი. Da უცებ შეცვლებულმა წამოიძახა ღმერთო ეს რა ხდება კაცო იოსებ ყიფშიძე გარდაცვლილაო ნუ ათ და ერთი ამბავი აღელვებული ხალხი ლაპარაკობს რა უნდა დამართო და ახალგაზრდა კაცი ცით ერთი შავში ჩაცმული მამაკაცი ფანჯარასთან იჯდა ხმა არ მოუღია პირიქით დაღუნა დაღუნა თავი და აი ესე მდუმარე თბილისამდე ჩავიდა. ის ანაფორაში გამოწყობილი მამაკაცი იოსებ ყიფშიძის მამა დეკანოზი ალექსი ყიფშიძე იყო. სრულიად ახალგაზრდა გარდაიცვალა. 36 წლის იყო. Ну, შესანიშნავი ენათმეცნიერი. ქართული ენის ერთ-ერთი პირველი პროფესორი თბილისის უნივერსიტეტში. უნივერსიტეტის დამაარსებელი. დამფუძნებელი პროფესორი. ვირუსმა იმსხვერპლა სამწუხაროდ. იცით, მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში მოახერხა ლექციების საკითხი. უნივერსიტეტი სრულ ერთი წლის იყო მაშინ. 1918 წელს დაფუძნდა, დაარსდა და 1919 წლის თებერვალში უკვე გარდაიცვალა იოსებ ყიფშიძე. დიდი პატივით დაკრძალეს დიდუბის პანთეონში და უკვე დაახლოებით 100 წლის შემდეგ აქ გადმოასვენეს. თბილისის უნივერსიტეტის დამფუძნებელთა პანთეონში. იოსებ ყიფშიძე 1883 წელს ჭიათურის რაიონის სოფელ რგანში დაიბადა. მამა ალექსი ყიფშიძე სოფლის ეკლესიის მედავითნე იყო. დედა მაია ჯუღელი კი დიასახლისი. ძალიან განათლებული კაცი იყო ალექსი და სხვადასხვა გადაყავდა ეპარქიას, გადაყავდა სხვადასხვა მონასტერში. აქედან წავიდა რგანიდან, ჯერ განის მღვდელი იყო, მერე გადავიდა ალისუბანში, მერე სკანდეში და შემდეგ დასახლდა საბოლოოდ სიმონეთში. ამ დროისთვის ალექსი უკვე დეკანოზი იყო და კოჟის ეკლესიაში მსახურობდა. ეკლესიის ეზოს გვერდზე ჰქონდა სახლი, სადაც ალექსი და მაია ხუთ შვილს ვდიდნენ. ხუთივე კოჟის ეკლესიაში გალობდა მღვდელმსახურებისას. შვიდი წლის იოსებს წერა-კითხვა სახლში შეასწავლეს. რვა წლისა სოფლის სკოლაში შეიყვანეს. ერთი წლის შემდეგ კი ქუთაისის სასულიერო სასწავლებელში დაიწყო სწავლა. ამ სასწავლებელში ჩაეყარა საფუძველი იოსების ქართული ენის მიმართ სიყვარულს, რომელიც ცნობილმა პედაგოგმა და საზოგადო მოღვაწემ პოლიევქტო კვიცარიძემ გაუღვივა. აი რა წერს იოსებ ყიფშიძე თავისი პედაგოგის შესახებ.
გაკვეთილის მეოთხედი, ზოგჯერ მეტიც, გადადებული ჰქონდა კითხვისათვის. Მოწაფეები, მანამდე უყურადღებონი და მოდუნებულნი, როგორც კი კითხვა დაიწყებოდა, გამოცოცხლდებოდნენ ხოლმე. გულმოდგინედ უგდებდნენ ხურს და გაკვეთილის გათავების ზარი ესოდნენ სასიამოვნო და სასურველი სხვა გაკვეთილის ბოლოში, იქ ჩვენ უსიამოვნებას გამოიწვევდა ხოლმე, რადგან სასიამოვნო კითხვა უნდა შეწყვეტილიყო. ამ მასწავლებლის შესახებ დღემდე ფრიად ნათელი წარმოდგენა ჩამრჩა მეხსიერებაში. წარჩინებულებში წარჩინებული, ასე ეწერა მის დიპლომში, როცა დაამთავრა სასულიერო სასწავლებელი. Და სასულიერო სასწავლებელმა პირდაპირ განამწესა სასულიერო სემინარიაში. 1904 წელში, როცა რევოლუციური მოძრაობა დაიწყო, დაიხურა ეს სემინარია. Და აი ეს ის პერიოდია, როცა იოსები ჩაება რევოლუციურ მოძრაობაში. აი აქედან იწყება მისი რევოლუციური მოძრაობა. Იყო სოციალისტურ დემოკრატიული პარტიის წევრი, ეგრეთ წოდებული მაშინ, როგორც ეძახდნენ ესერი. რევოლუციის ჩახშობის მერე ქვეყანაში რეპრესიები დაიწყო. იჭერდნენ ყველას, ვისაც რაიმე სახის შეხება ჰქონდა ამ მოძრაობასთან. იოსები მის თანაპარტიელთან და ბიზაშვილთან, გიგა ჯუღელთან ერთად ჯერ ლეჩხუმში, სოფელ ლაილაში იმალებოდა. მერე სვანეთში გადავიდა. ბოლოს კი გამოქვაბულშიც მოუხდა თავის შეფარება. ესეთ ეს ამონ არიდია, იოსებ ხიფშიძის დის, კატო ხიფშიძის მოგონებიდან. აი რა სწერს ის. იქ ყოფაც აუტანელი გახდა საბრალოთათვის და გადაწყვიტეს დაბრუნება ქუთაისში. გადმოლახეს მთები და ისევ ლეჩხუმში ჩამოვიდნენ. უკვე მიუახლოვდნენ ცაგერს, რომ გზაზე ჩემოეყარნენ სტრაჟნიკები და პრისტავი. იოსები და გიგა სვანი მუშების ტანსაცმელში გამოწყობილნი საეჭოთ ეჩვენათ. გიგას პასპორტი ჰქონდა შესაფერი, იოსებს კი არა. ამიტომ ის დაატყვევეს და წაიყვანეს ცაგერის ციხეში. როცა დაიჭირეს, რომ მოყავდათ ამ პლასტუნებს, ეძახდნენ იმათ, ამ პლასტუნებს რომ მოყავდათ, თურმე გზაში ხოცავდნენ, ეზარებოდათ ფეხით იმ გზის გამოვლა და ამათ ხოცავდნენ და ბრუნდებოდნენ უკან და ამბობდნენ გზაში დაიღუპაო. და ეს იცოდა, ეს გაიგო პლატონ გოგოძემ. პლატონ გოგოძე იყო უფროსი ქალიშვილის მეუღლე, რომელიც იყო იურისტი და ძალიან გავლენიანი პიროვნება, და ის წავიდა, გადაარჩინა იმან იოსები, ჩამოყვა გვერდიდან აღმოშორებია, მთელი გზა ერთად იარეს. 1906 წლის ზაფხულში იოსებ ხიფშიძე პეტერბურგში გაემგზავრა და უნივერსიტეტში ფიზიკა-მათემატიკური ფაკულტეტის საბუნებისმეტყველო განყოფილების საგეოგრაფიო დარგზე ჩაირიცხა. პარალელურად აღმოსავლური ენების ფაკულტეტზე ნიკო მარის და ივანე ჯავახიშვილის ლექციებს ესწრებოდა. სწავლა დიდ დროს ართმევდა, მაგრამ პოლიტიკისთვის და რევოლუციური საქმიანობისთვის მაინც პოულობდა დროს. 1906 წელია შემოდგომა. ისიც სულ ერთი წელია გასული 1905 წლის რევოლუციის შემდეგ. და პეტერბურგთან ერთ-ერთ პატარა სოფელში საიდუმლო შეკრება არის. იმ შეკრებას იოსებ ხიფშიძეც ესწრება. Ну, თითქოს ყველანაირი კონსპირაციის კანონები დაცული იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჟანდარმერია მაინც მიაგნო რევოლუციონერებს და დააკავეს ყველანი. მათ შორის იოსებიც. იოსები გააძევეს როგორც უნივერსიტეტიდან, ისე საერთოდ პეტერბურგიდან. იმ დროისთვის ნიკო მარს და ივანე ჯავახიშვილს იოსების ნიჭი და სწავლის ფენომენალური უნარი უკვე შემჩნეული ჰქონდათ. მათი მონდომებით გაძევებელ სტუდენტს
Петербургში დაბრუნების უფლება მისცეს. 1907 წელს იოსებ ყიფშიძემ პეტერბურგის უნივერსიტეტის აღმოსავლური ენების ფაკულტეტზე სომხურ-ქართულ განყოფილებაზე გააგრძელა სწავლა. ისეთ უნდა გითხრათ, რომ მესამე კურსზე იყო იოსები. როდესაც სამეცნიერო საბჭო მას შესთავაზა სამეგრელოში ჩასვლა და მეგრული ენის შესწავლა. Პირველად ის მარტვილში ჩამოვიდა. ისიც უნდა ითქვას, რომ ეს ის დროა, როდესაც არც მეგრული ენის სახელმძღვანელო არსებობს რაიმე და არც მასწავლებელი. უკვე მარტვილში შემოიკრებდა ხოლმე ადგილობრივ მოსახლეობას და კითხვას დაუსვამდა. თან რამოდენმე სიტყვა შესთავაზებდა, რომელიც ამ ადამიანებს სხვადასხვა ფორმით უნდა წარმოეთქვათ და ამის საფუძველზე ის გაანალიზებდა ყველაფერს ამას და შემდეგ დასკვნას გააკეთებდა მეგრული ენის გრამატიკის შესახებ. ისეთ ეს საქმე სხვას არავის მანამდე არ გაუკეთებია. დაახლოებით 6 თვის განმავლობაში მუშაობდა ის სამეგრელოში და შემდეგ უკვე პეტერბურგში ჩასვლისას აი ეს 600 გვერდიანი ნაშრომი მიუძღვნა მეგრული ენის გრამატიკას. ფუნდამენტური გრამატიკა, რომელსაც ახლავს ლექსიკონი, ტექსტები და ასე შემდეგ. თითქმის საუკუნის მანძილზე სხვა მონოგრაფიული გამოკვლევა ამის შესახებ არ ყოფილა, იყო ცალკეული კვლევები, მაგრამ ამან საფუძველი დაუდო აი ამას ყველაფერს. ეხლა ქართული მეცნიერებისათვის მე ამასინათ მქონდა შესაძლებლობა გამეხსენებინა, რომ ფონეტიკური კვლევა ძიების საფუძველი არის ფაქტობრივად ის ნაშრომი, რომელიც მან დაწერა. ეს არის ასიმილაცია, დისიმილაციის წესი. ამას ემყარება შემდეგ, ამას მოყვება არაერთი ფუნდამენტური ნაშრომი, აკაკი შანიძისა, ვარლამ თოფურიასი და სხვები და სხვები. და ის საფუძველია დღეს ამ სფეროში ვინც კი მოისურვებს რაიმეს გაკეთებას, ამას გვერდს ვერ აუვლის. იოსებ ყიფშიძე სწავლობდა სომხურს და ამავე დროს ძველ აღმოსავლურ ლურსმულ დამწერლობასაც. აი 1913 წელი იყო, როდესაც ის გერმანიაში გაემგზავრა გერმანული ენის შესასწავლად. ერთი თვეც არ იყო გასული, მან წერილი მოსწერა თავის მეგობარს აკაკი შანიძეს. აი რა წერია ამ წერილში. ნემეცურს თუ სულ დღვირი არ გავადინე, ვამტრევ და ვამტრევ, მოგეცა შველა. ვინა გვარიანი ვიშოვე ქალაქის შუაგულში, განათებით, ვანით და საუზმით. ორი კვერცხი უთუოდ, 60 მარკად. აქვე შეიძლება სადილი, თითო მარკად დღეში, მხოლოდ 3ჯერ კვირაში. გონი, მეჯერ თითონაც არ ჭამენ, თუმცა ჩემი დიასახლისი გვარიანად მსუქანია. მასწავლებელი მალე მეყოლება, სტუდენტი, ფილოლოგი. ალბათ იმასაც დაჭირდება საათში არანაკლებ მარკა და 50 ცენტი. ასე რომ ფულის დახარჯვა აქ იცოცხლე შეიძლება. მომწერე შენი ამბები, შენი ძმა იოსები. 1914 წელია. 16 თაყაიშვილი და ალექსანდრე სარაჯიშვილი მაშინ თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში მოღვაწეობენ. მათთან ერთად ერთი ახალგაზრდა ლამაზი, უაღრესად განათლებული ქალი ევგენია ეგაძეც მუშაობს. ესეთ იმხანად თბილისში იყო ჩამოსული პეტერბურგის სასულიერო აკადემიის პროფესორი სოლოვიოვი გვარად. აი პროფესორმა რაღაც მოუხშირა მუზეუმში სიარულს. თანაც გაკვირვებას არ მალავდა იმის გამო, რომ ახალგაზრდა განათლებული ქალბატონი მუზეუმში ასე თავგამოდებით მუშაობდა. სხვადასხვა არც ინტერესს მალავდა
Ευγενίας μήμαρτ. Ζάπχουλης δάμτεξ, μουζόμους έτσι για όρια χαλγάζα καρτουέλη μεσνιέρη. Ιωσεπ Κύψιτζε, τα Ακάκη Σάνιτζε. Ай Иосепса და ევგენია შორის განსაკუთრებული დამოკიდებულება ჩამოყალიბდა. Პროფესორმა სოლოვიოვმა მეგობრის დახმარებით ხელი სთხოვა ევგენიას. Მაგრამ მოვლენები სულ სხვა მიმართულებით განვითარდა. Იოსებმა პეტერბურგში გამგზავრება გადადო და ცოტა ხნის შემდეგ მისმა მეგობარმა, რომელიც უკვე ალექსანდროპოლში იმყოფებოდა, Akaki Şanidze'm, mizgan zereli miyigo. Akaki gamarjoba. Gadaviare Rubikoni. Geno ukve çemi ofisialuri sazloa. Da kviriko bistves, jvrisserasats vapirebt. Tu didatar daprkoldebi, da kortsilshi dagvamshveneb. Ძლიერ კარგი იქნება. Შენი იოსები. 1914 წლის ზაფხულის მიწურულს ახლად დაქორწინებულები პეტერბურგში გაემგზავრნენ. Იმავე წლის 23 ნოემბერს იოსებ ყიფშიძემ მის მიერ დაწერილი მეგრული ენის გრამატიკით დისერტაცია დაიცვა. Მისი ოპონენტი ნიკო მარი იყო. Იმ ხანად ხარისხის დაცვის ცერემონია განსაკუთრებული იყო. Აი, ფრაკის და ცილინდრის გარეშე არ მიგიშვებდნენ, ვერ დაიცავდნენ. იოსებს გარდერობში არც ფრაკი ჰქონდა, არც ცილინდრი. მეტიც, ცერემონიის შემდეგ ვახშამძემ უნდა მიეპატიჟა სტუმრე. საგონებელში ჩავარდნენ ევგენია და იოსები. Sul ორი დღე იყო დარჩენილი ცერემონიამდე, რომ ნიკო მარმა სთხოვა იოსებს მასთან მისულიყო. Მარის მეუღლემ გაშალა ფარდა და საკიძე სხვადასხვა ზომის რამოდენიმე ფრაკი ეკიდა. Მასწავლებელმა და მისმა მეუღლემ გამოაწვეს მოწაფე შესაბამის სამოსში და მეტიც ცერემონიის შემდეგ სტუმრები ვახშმათაც მიიპატიჟეს. Უკვე რამდენიმე თვეში პეტერბურგის უნივერსიტეტის აღმოსავლური ენების კათედრაზე პრივატ დოცენტი იოსებ ყიფშიძე ქართული ენის კურსს კითხულობდა. 1916 წლის ზაფხულის დასაწყისში ნიკო მარმა იოსებს ჭანური ენის კვლევის გასაგრძელებლად ლაზეთში გამგზავრება შესთავაზა. იმ დროისთვის ეს ტერიტორია ახალი დაპყრობილი იყო რუსეთის მიერ და გახიზნული ადგილობრივი მოსახლეობა კანტიკუნტად უბრუნდებოდა საკუთარ სახლკარს. ამის გამო გამგზავრება ცოტა ხნით გადაიდო. 1917 წელი იყო 14 ივლისი, როდესაც ღამის მატარებლით ბათუმში ჩავიდა იოსებ ყიფშიძე. ლაზეთში აპირებდა ის სასლას და წავიდა ნავით, მოტორიანი ნავით, მიუხედავად იმისა, რომ იყო საშინელი ამინდი. ჩასვლისთანავე ის შეუდგა საქმეს. ათინაში მას ძალიან დიდი ინტერესი შეხვდნენ ადგილობრივები და მის ყველა კითხვას ენთუზიაზმით პასუხობდნენ. Ლაზეთში მოგზაურობისას იოსებმა დავით კლდიაშვილი მოინახულა. კლდიაშვილი, როგორც რუსეთის არმიის ოფიცერი, მოქმედ არმიაში მსახურობდა და იმხანად ლაზეთში იმყოფებოდა. დავით კლდიაშვილი იხსენებდა. მაცნობეს, ვიღაც კითხულობსო. გამოვედი ოთახიდან, ჩემს წინ იოსებ ყიფშიძეა. მოგზაური სამოსში, ზურგზე პატარა ჩანთა, ხელში კოლოფი. იგი მოგზაურობს ლაზისტანში ჭანურ მეგრულის შესავლის მიზნით. თხოვა მომეხმო ადგილობრივი მცხოვრებნი, რომ მათგან ჩაეწერა ხალხური ლექსები, ზღაპრები და თხზულებანი. მოვიხმე თავდაპირველად მოხუცი მუსტაფა.
Mustafa'z han kartulat, han megrulat gamoelaparaka. Guliani Musaifi gaabes, magram rotsa Iosebma itsqo tsera, Mustafa ragat shishmietsa, chachumda da itkhova gantavisupleba. Avat shevikmenio. Moqutsebuls ragat shishi shepara, araper sakhipatoshi gaebat. Da verazgzit tsinandel khalise vegar moiqonet. Ra gvekna. Gavsie zghis napirze duknebisaken. Akka movatanine magida, davajine Iosebi, shemousten Lazebi da gaimarta saubari. Lazebi gakvirvebuli iqden Qipshidzis lazuri kilokavebis tsodnit. Tkveno, Iosebi ambobda, pironetebi ase khmarobto. Arkhavebma ase itsian am sitqvis khmarebao. Vitsebi ase ambobeno. Soplebi ki ase gamotkhvameno. Ეს თავშეყრილი ხალხი ისე დააინტერესა, ისე ჩაიყოლია, ისე შეახალისა, რომ პირდაპირ საყურებელი რა მსურათი იყო, გატაცებული მეცნიერი ამოძრავებულ ხალხს შორის. ამოგზაურობიდან ერთი წლის შემდეგ საქართველოდან ამიერკავკასიის საზავო დელეგაცია ტრაპიზონში გაემგზავრა. Დელეგაციის შემადგენლობაში იოსებ ყიფშიძეც იყო, როგორც ლაზური ენისა და კულტურის მკვლევარი და ექსპერტი. ამ დროისთვის იოსებს და ევგენიას უკვე პირველი შვილი გოგი ჰყავდათ. დატოვებულ ოჯახს მონატრებულმა იოსებმა დაძაბული მოლაპარაკებების მიუხედავად მოახერხა და მეუღლეს წერილი გაუგზავნა. ჩემო გენო, გამარჯობ. Salami ყველას ერთობით. Gogis ვკოცნი. Ჩვენ ყველანი კარგად ვართ. Დელეგაცია ჩამოვიდა სტამბოლიდან და დაიწყო თათბირი. Ჯერ ფალავანებივით დავლურს უვლით და ერთმანებს ვათვალიერებთ. Თუ რა ალაგას ვსტაცოთ ერთიმეორეს ხელი. Ამ დღეებში გამოირკვევა მათი უმთავრესი მოთხოვნილებანი. Ისე ძლიერ თავაზიანად გვექცევიან. Расაკვირველია, ძალა ყველაფერს ჯობს და თუ დაინახავენ, რომ ამიერკავკასიაში და კერძოდ საქართველოში ჯარი კარგად იგრიბება, მაშინ ესენის დათმობას არჩევენ. ქალაქი საშინელ მდგომარეობაშია, ყველაფერი განადგურებულია, აი ბუნება კი ლამაზია. მალე ნახვამდის, შენი ოსიკო. Იმ დროს საქართველოში მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. 1918 წლის 26 იანვარს ივანე ჯავახიშვილის თაოსნობით თბილისში პირველი ქართული უნივერსიტეტი დაარსდა. ამ დიდ საქმეში აქტიურ მონაწილეობას იღებდა იოსებ ყიფშიძე. ვერავინ ჩვენთაგანი, თვით უკიდურესი ოპტიმისტიც კი, ვერ წარმოიდგენდა, რომ თბილისი ასე მალე ეღირსებოდა უნივერსიტეტს და ისიც ქართულ უნივერსიტეტს. ასე დაიწყო იოსებმა თავისი სიტყვა უნივერსიტეტის გახსნის დღეს. იოსებ ყიფშიძე პროფესორთა საბჭოს მდივნად იქნა არჩეული. ამასთან ერთად ის დაინიშნა ქართული ენის კათედრის გამგედ და პარალელურად უნივერსიტეტის სამეურნეო საქმეებსაც აგვარებდა. Ივანე ჯავახიშვილის შემდეგ ყველაზე დიდი ტვირთი ქართული უნივერსიტეტის დაარსებაში ზიდა სწორედ იოსებ ყიფშიძე. სხვას არ ამბობდაო, თქოს, აი წიგნები რომ გადაგქონდათ, ნაჩუქარდე შემოწირულობები რომ გადმოგქონდათ, სატვირთო მანქანაზე თვითონ წიგნებთან ერთად იჯდა ზევით, რომ არ დაგარქულიყო შემთხვევით გზაში და ასე თვითონ დაყვებოდა სატვირთო მანქანებს ძარაზე შემომჯდარი.
Arnold Chikhobova იგონებდა შემდეგ, რომ აიხლა ჩარჩენილი მაგ თვალში, როგორ იყო გადაფარებული აი ამ წიგნებზე და თეთრი წინ დამოუჩანდაო, ხელით ნაქსოვი წინ დააფეხსეცო. Ay es surati çamçav, ay es kaçı yapıyor Yosef Revşice. Kvella persi ise kontrol edildi, kvella peri mağmiz sürgüze triyal edildi. Da amdru sağızrat nagopiyeri şemok vadici o. Ezet, ez ez droiq, orosats Amerikavkasiashi. Ai rogor gitkhrat. Mzvinvarebda infektsiuri davadeba da khalkhi mas shavsakhats ezaghta. Jariskatsebis da tolvilebis meshveobit man universitetshi chiaghzia. Da ertsagamos Yosep Khipshidzem ragats tavis tsudat egzna. Çatvalar o yüzden ubralı gaziye bağırış. Magram gamu camtele biz nasılat? Kovuldu yuvarı tuvarızda bu da misi camtele bu. Da bolos da bolos ekim ebima tipiz diagnozi dasves. Avat kopi satsols. Ay artserti tuti tarmotsi lebiya misi skolis megobari. Ekimi Valerian Kakoyishvili. Ახალგაზრდა პროფესორი ვერ გადაარჩინეს. იოსებ ხიფშიძე 1919 წლის 21 თებერვალს 36 წლის ასაკში გარდაიცვალა. იოსებ ხიფშიძეს ექვთი მეთაყაიშვილი ასე გამოემშვიდობა. ჩვენ დავკარგეთ შენში არამარტო სპეციალისტი ქართული ფილოლოგიისა, არამედ ერთი დამაარსებელთაგანი და სულისჩამდგმელი ჩვენი უნივერსიტეტისა. შენში ვგლოვობთ ჩვენ თავს, ჩვენს უნივერსიტეტს, რომ დიდხანს ვერ ვიპოვით შენს მოადგილეს. მომზადებულ ფილოლოგს და თავგანწირულ მოღვაწეს უნივერსიტეტისათვის.